მას შემდეგ რაც ორგანიზაცია მომიწვევს თავის სიანემში და მექნება ჩემი ანგარიში, მე შემიძლია ეს ანგარიში ჩემი პროფილის ჭრილში ვმართო. მე მას გულისხმობ იმ შემთხვევაში, რომ მე როგორც იუზერი რაღაც ორგანიზაციის წევრი ვარ. იგივე პრინციპი არის იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც მე ვარ ამ აკაუნტის დამფუძნებელი, ასე ვთქვათ, და მე მოვიწვია სხვა იუზერები. ნებისმიერ შემთხვევაში მე რა როლი მექნება შემქმნელის თუ უბრალოდ მომხმარებლის, ყველა ვარიანტში Zoho-ს ეკოსისტემაში accounts.zoho.com-ზე მექნება ჩემი პროფილი. ამ პროფილში მე შემიძლია შევცვალო ჩემი მონაცემები. ეხლა სრულ სახელში მე მიწერია კომპანიის დასახელება, უბრალოდ მაგალითისთვის, მაგრამ რა თქმა უნდა, სრულ სახელში ჯობია, რომ სახელში სახელი შევწრო, გვარში გვარი. და მოგეთ ამ მონაცემებს თქვენ გემოზე შეავსოთ როგორც გინდათ. აქვე შემიძლია ახალი მეილი დავამატო, იმიტომ რომ ერთ აკაუნტთან შეიძლება ასოცირებული იყოს რამოდენიმე მეილი. მაგრამ ამ მეილიდან პირველი რაღაც რასაც ავირჩევთ, პირველი რიგითობით არა, ანუ ერთი რომელიღაცა უნდა იყოს primary, ანუ მთავარი მეილი. გამოდის რომ მე თუ რამოდენიმე მეილი მექნება დაკავშირებული, მე ყველა მეილი შემიძლია ვახსენო სისტემაში ავტორიზაციისას, ანუ sign in-ით როდესაც შევდივართ იქ. ასევე შემიძლია მობილური ნომრები დავამატო და არ დაგავიწყდეთ, რომ password-ის შეცვლა აქედან შეგიძლიათ თუ გახსოვთ, თუ არ გახსოვთ, მაშინ ჯობია თავიდან შეხვიდეთ და forget passwords-ро დააწვევით password-ის შეყვანის დროს. უბრალოდ მიყევით ინსტრუქციას. გააჩნია რა უსაფრთხოების რა მექანიზმები გიყენიათ, მოვა ან SMS-ი კოდის სახით, ან მეილზე რაღაც ლინკი მოგეთ, რაღაც გზით შეძლებთ, რომ შიგნით სისტემაში შეხვიდეთ, უბრალოდ გაყევით პროცესს. და რაც შეეხება მულტიფაქტორულ აუთენტიფიკაციას, ამ შემთხვევაში მე გააქტიურებული მაქვს და თქვენც გირჩევთ ეს დიდი რეკომენდაცია, რომ ყველა იუზერზე უნდა გქონდეთ ეს გააქტიურებული. რომ დაიცვათ თქვენი ანგარიში. ეს არის ჩემი პროფილის ძირითადი პარამეტრები accounts.zoho.com-ზე. კომი არის ბოლოსში იმ შემთხვევაში თუ რაღაც თქვენი ორგანიზაციის დომენის com-ზე ბოლოვდება, შეიძლება EU-ზე მთავრდებოდეს. ასე იქნება თუ ისე იქნება, თქვენ როდესაც მეილს და password შეიყვანთ, სისტემა თვითონ გადაგამისამართებთ საჭირო ბმულზე. ეხლა მაგალითად ნახოთ ამ ზუსტად იგივე პროფილი, ოღონდ დაკავშირებული CRM-თან. CRM-ში როგორ გამოიყურება? CRM-ში როდესაც შევალთ setting-ებში, მე personal setting-ში აქაც შემიძლია იგივე პარამეტრები ვმართო. ხო? მაგალითად თარიღის ფორმატი ხშირად როდესაც ანგარიში იხსნება, ამერიკულ ფორმატში არის, მოკლედ თვე არის ჯერ, მერე რიცხვი არის და მერე წელი არის. შეიძლება მაგალითად ვიღაცას 24 საათიანი ურჩევნია, არა და 12 საათიანი დაყენდეს ავტომატურად და მოკლედ ამის მართვა აქვე შეგიძლიათ. როდესაც თქვენი იუზერი შეიქმნება, გირჩევთ რომ შემოხვიდეთ და ამ ყველაფერს გადახედოთ, თქვენზე მოირგოთ, ფოტო ატვირთოთ და მერე უჩვეულებრივად განაგრძოთ რუტინული პროცესები და ამ სისტემაში ჩვეულებრივად საქმიანობა. თუ რამე კითხვები გექნებათ, ვიდეოს აღწერაში არის საკონტაქტო მონაცემები.